Criticului medii Sarumat Genelze, Gushin Morigita a fost Patumși, TV Pirulis operator fizicul Radgaus Sordnen, mașina roța și chartul este zemzat de boda. Arhiz da incidente și emstre tweet mhiluele bis informații, mas mokala ke miua hlouda, ramdenime pirtan erta jersit cuieri și emdeki fizicul rișe urat scopa miagena. Agahsa nișnaviarom operatorii tavis șultan bauștan erta din hope boda. Criticul medii jurnaliste bistui scucea și gada adgileba cu cargahania usertu a hararis. Sustat samit lisinki, helisculebam, rustavelis gams dirzeșe crebilim și dobien Mocala care bisește că metodele darbie, cazi dașul acții monatile, da jurnaliste, da twistuie bi, da misne bi destrola, da hal gazrede, toale bi dat chara. Da eu spală peri imis gamoru am halchma, cartul ots nebaz girse bi, da tal mocare u bishe la chua arabatia. Arabatia rusi Gavrilovi sa cartulos parlamenti spikeris kamshi. Arabatia sa cartulos euroatlanticuri cursi skit twist nishnis kuesta beneba. Შვიდობიან მოქალაქეების დარბევის ეს მეთოდიკა ოცნების ნოუ-ჰაუ ნამდვილად არ არის. ავტორიტარულ რეჟიმებს დიდი ხანია სწორედ ასეთი რეპრესიული ქცევით ამოიცნობთ. Როცა სპეცრაზმის გამოჩენა არ სურს, მის მიერვე მართულ და დაორგანიზებულ მოძალადეებს, როგორც ახლა ეძახიან ორკებს ან თუგნებავთ ტიტუშკებს უქსევს. Aramartu ხელისუფლების მიერ ზიზღით ნაკვებმა და დაორგანიზებულმა მოძალადებმა ჟურნალისტები და მოქალაქეები 5 ივლისსაც დაასისხლიანეს. Პროგრამის მთავარი პოგრომის მთავარი ორგანიზატორები, ველზე მყოფი დამბრბევთა რაზმების მეთაურები, დამნაშავე და უკეთეს შემთხვევაში არაკომპეტენტური პრემიერი, უსაფრთხოებისა და შინაგან საქმეთა მინისტრები კვლავ იმავე თანამდებობებს იკავებენ. Რატომ ვერ იტანს ხელისუფლება კრიტიკულ მედიას და მოქალაქეებს, რომლებსაც რუსულ ჭაობში ცხოვრება არ უნდათ? გზა 20 ივნისიდან 5 ივლისამდე. Tinatin Eradzis da Gheorghi Japaredze siujec. Hirseuli da tavmoqvare kartveli eris archevani rom Evropa es am gamzirze beurjer davamtkitset. Sakutari archevani daamtkitsa sakartvelos khelisuflebamats. Erti katsis da Rusetis sameblat jer politsielebis, kholo shemdegi orkebis sashvalebit. Mshvidobiani mokhalakheebi da jurnalistebi darbia. Gza 20 ivnisidan 5 ivlisamde. Ოცდაერთი წლის 5 ივლისის რეპეტიცია ხელისუფლებამ ჯერ კიდევ 2019 წლის 20 ივნისს გაიარა. Mașin როცა რუსეთის დუმის დეპუტატის სერგეი გავრილოვის პარლამენტის სპიკერის სკამში ჩასმას შეურაცხყოფილი ხალხის პროტესტი მოყვა. Შვიდობიანი მოქალაქეები მაშინ ქართულმა ოცნებამ სპეცრაზმის მეშვეობით დაარბია. დაარბია მოულოდნელად მაშინდელი პრემიერის ამ განცხადებიდან 7 წუთში. Მაშინ როცა თითქოს ოპოზიციასთან მოლაპარაკებების გამართვას გეგმავდა. Ინფორმაციები ვრცელდება, რომ ჩვენ ვიყენებთ რეზინის ტყუებს სხვადასხვა ტიპის gaz და ასე შემდეგ. Მეგობრებო, ეს ქართული ოცნების ხელწერა არასდროს არ ყოფილა და არც არასდროს არ იქნება. Აღმოჩნდა, რომ ოცნების ხელწერა რეზინის კი არა საერთოდაც დათვის ტყუები ყოფილა, თან დამიზნებით ნასროლი. Ოცნება მაშინ იმასაც ამბობდა, გავრილოვის სპიკერის სკამში ჯდომა გაუგებრობა და შემთხვევითობაო. Მაშინ როცა ყველაფერი წინასწარ იყო გაწერილი და რუს ოკუპანტს წინა დღეს, მაშინ ჯერ კიდევ მოქმედი თავმჯდომარე ჩიქას უჭახუნებდა. Მანამდე კი რუსეთის კომუნისტური პარტიის წევრი გავრილოვი, რომელიც საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარებას უჭერდა მხარს, ფორუმზე სიტყვით გამოვიდა. დაგეგმილი ასე ნამდვილად არის ხო და ასე არ უნდა მომხდარიყო. Ნამდვილად არ უნდა მომხდარიყო, მაგრამ მოხდა. Სად არის გავრილოვი? Როცა უკვე მოხდა, მერე რუსი ოკუპანტი პარლამენტიდან სახელმწიფო დაცვის სამსახურის კორდონით გააცილეს. Იმ დღეს კანონი დაარღვია კახა კალაძემაც, როგორც ქალაქის მერმა. Შეკრებისა და მანიფესტაციის შესახებ კანონის მიხედვით, სწორედ მას უნდა გაეფრთხილებინა აქციის მონაწილეები და მათთვის დაშლისკენ მოეწოდებინა. ქალაქის თავმა ეს არ გააკეთა. Ოცნებას ეგონა ქართველი ხალხი გავრილოვის თავზე დასმას ზაქარია კუცნაშვილის ბოდიშით გადალახავდა. ბოდიში მოუხადა საზოგადოებას, იმიტომ რომ ალბათ მე უფრო მეტი უნდა მომენტებია საერთაშორისო სამდივნოში მუშაობისას.
მაგრამ ასე არ მოხდა. მაშინ ივანიშვილს ხალხის ძალამ აიძულა დათმობებზე წასულიყო. გაიწირა ზაქარია და მას მიჰყვა პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი გობახიძე, რომელიც ბაქოდან გვითვლი და არ გადავდგებიოდა. ჯერ კიდევ თვითმფრინავში იყო საკუთარი გადადგომის შესახებ, რომ მოახსენეს. გადადგომის თავაზე მე ამასთან დაკავშირებით შემიძლია ცალსახა თქვა, რომ სერიოზული კომენტარის გაკეთება იმ ადამიანების მოთხოვნაზე, რომლებიც ამ ასე ვთქვათ განცხადებით გამოდიან, ვერ გავაკეთე. დარბევიდან 4 დღეში უცხოეთი აქციების შედეგად ივანიშვილი ხალხს პროპორციულ არჩევნებს დაპირდა, რომელიც მოგვიანებით უკან წაიღო. დადგმული სპექტაკლის მიხედვით ოლიგარქს საკუთარი მაჟორიტარი მარიონეტები აუჯანყდნენ. თუ 20 ივნის რუსთაველის გამზირზე მოწყობილ სისხლის ზღვაში მთელი სახელმწიფო მანქანა მონაწილეობდა, 5 ივლის ოლიგარქის მიერ მართულმა მარიონეტულმა ხელისუფლებამ ჭკუა ისწავლა. თუ მანამდე მშვიდობიანი მოქალაქეების დარბევის ბრძანება გასცეს, ეს ბრძანება 5 ივლის ნებართვამ ჩაანაცვლა. პრემიერმა ღარიბაშვილმა 5 ივლის ორგანიზებულ ძალადობაზე ნებართვა გასცა. დევანდელი აქცია სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხე შეიცავს. შესაბამისად მიმაჩნია, რომ აღნიშნული აქცია არ უნდა ჩატარდეს რუსთაველის გამზირზე. თუმცა საქმე მხოლოდ ნებართვაში არ არის. მანამდეც და მერეც ხელისუფლების მოძალადე ჯგუფებთან კავშირი ბევრჯერ დამტკიცდა. ისიც ცხადი გახდა, რომ ექსტრემისტული პრორუსული ძალები სწორედ მათ მიერ იყო დაორგანიზებული. ამის ყველაზე აშკარა ნიშანი კი იმ დღესვე ცხადი იყო. პოლიციამ არც მოქალაქეები და არც ჟურნალისტები დაიცვა. არ დაიცვა ჩემი კოლეგა ლექსო ლაშკარავა, რომელიც სწორედ ამ ტრაგიკულ დღეს და პრორუს მოძალადეებს ემსხვერპლა. არ დასჯილა არც ერთი ორგანიზატორი. 20 ივნის რაც მოხდა სახელმწიფომ პასუხისმგებელმა პირმა ვინმე მაგო ამაზე პასუხი აგო ვინმე მთვალებდა თხილ ადამიანებზე დასისხლიანებულ ადამიანებზე და რასაკვირველია ბიძინა ივანიშვილის გარეშე 20 ივნისის გადაწყვეტილება არ იქნებოდა მიღებული ძალიან ცოტა დრო გავიდა 20 ივნისიდან 5 ივლისამდე და ნახეთ ასევე სისხლის ზღვა, ნახეთ საშინელი დანაშაული, რომელიც მოუწყო ხელისუფლებამ ხალხს, ჟურნალისტებს, კრიტიკული მედიის წარმომადგენლებს და არა მხოლოდ ისინი მოყვნენ, ხო? თელს მედიას. 5 ივლის გვაჩვენეს როგორ ძულ საერთოდ მედია ხელისუფლებას. 20 ივნის დათვის ტყუები დაუშინეს ხალხს სახელმწიფო სახელით, სპეცრაზმელები, იქ რაღაც ჩართული სახელმწიფო მოხელეები, ასევე ხელისუფლების მიერ დაგეგმილ 5 ივლის გამოხარეს ქუჩაში ყველაზე ბნელი ადამიანები, რომლებიც მორალის, რელიგიის სახელით თავს დაესხნენ და სპეცოპერაცია მოუწყეს ჟურნალისტებს და ასისხლიანეს და ლექსო ლაშქარავა ნაცემი უმძიმეს მდგომარეობაში ყოფილ ლექსო ლაშქარავა რამდენიმე დღეში მოკვდა. არა ძალადობას კი არა, ვალდებულები ხართ იმსალათო სამშობლოსთვის. პატრიოტული, ეროვნული, რელიგიური თუ სხვა მოტივებით ორგანიზებული ძალადობები სინამდვილეში მხოლოდ ერთ მიზანს ემსახურება. ვთქვა თუ არის ევროპაზე და წავიდეთ რუსეთისკენ. სწორედ დასავლეთისკენ სწრაფვის გამო ხდებიან ადამიანები ორგანიზებული ძალადობის სამიზნე. სინამდვილეში ეს არის იდეა დამოუკიდებელი საქართველოს რუსულ იმპერიალიზმთან დაპირისპირებისა, რაც გამოხატულებას სხვადასხვა დროს, სხვადასხვა სივრცეში ჰპოვებს და ყოველ ჯერზე ძალადობით სრულდება. 2019 წლის 20 ივნისსაც თუ გახსოვს, წინ უძღოდა ეს რაღაცნაირად ეს პრორუსული ჯგუფების ვითომდა პატრიოტული, სინამდვილეში რუსეთისგან დაფინანსებული და წაქეზებული კამპანია, მეკომბლეები ქუჩაში რო დადიოდნენ, რო დაზდევდნენ ახალგაზრდებს რაღაცა გამოგონილი ისრის ხატის ფენომენებზე, ასე ვთქვათ, დევნა ამ ხალხის. რუსეთის 90-იანებიდან არის ეს კაცი, ამიტომ მისი კულტურა, მენტალიტეტი, ვალდებულებები, გემოვნება, პერსპექტივა განცდა უფრო რუსულ სივრცეს უკავშირდება ვიდრე ევროპულ დემოკრატიებს. ეს ხო თავისთავად შეუთავსებელია, ოლიგარქია და დემოკრატია, მაგრამ მაშინ ის 20 ივნისი იყო ერთგვარად რაღაცნაირად ჩემთვის თავმოყარეობის აქტი, ღირსების აქტი, ანუ რა აღმოჩნდა, აი ამ დაძაბულობების შედეგად, ამ განცდის შედეგად, რომ რაღაცნაირად ძალიან დუნეთ შევდივართ ამ რუსულ პუტინისტურ სივრცეში, უეცრად აღმოჩნდა გავრილოვი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის კამზე და ქართულმა საზოგადოებამ არ მისცა მას უფლება, რომ ამ სამარძელზე მჯდარიყო. ეს არ არის ფიგურალური აქტი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ემოციურ ისტორიულ
psihologiuri acte, o politică zgasta, hoti iblisit, șarșandele hoti iblisit. Ai procese bise erterti, ideverti, combinația iho, indi gambavși, de indi istoriași, robot se diluți muachtina, șoeze uheșin zalit, ho uheșin zalit, am gupe bise meșe obit, zecola. Sinambile și ce ar vikne bit, ma tu ești problema tu că ce ar vikne bit, ho. Raucrat, ce uhoet ruseț? Vihot rusetis nazeli. Anu, ce-i problema, ratot gaz matu, simtro, ce-i gwinda suverenul i Sakartvelo, dacul Europul sirceș. Ez aris, gazhove ba akaris. Uzdatit li zganmolo bași Sakartvelo zgolotis konda perspektivi sada miznis ganzda. Ivanishul Maki ahla Sakartvelo zotsneba mokla. Manamde Ivanishul Garibashulis dageshilma orkebma lekso mokles da aravinitsis ragvelis kidev tsin Putin Kadirovis stils aqolili formaluri tu ara formaluri martvelebis khelshi ertirat zustad vitsit khelisuflebis es gzad dasavletchi namdulad armidis da rats qolaze tragikulia evropats ase pikrobs 5 ivnisits 20 ivnisits tavisi datvis tqiebi da mteli es chadenili danashaulebi ari kho soret ukart nabiji sabchota kavshishi Wow, cuța și romgamo, romeli meciuni coleganșe, n-an meanșcua, roma sadarbazoși, sadarbazosta, n-an cuța și sadme mosahoivși, vin mi-ar da hteba, romeli memorigi, camogzaunili, helisuple, bizganui, șaubneli, toini sadamiani, iseti rogore, bizgamo, care scutiu lista, armo claus, rato, aruna hedda, se sclia nebule, medii sarvo, matgele, bitura, ai catru scheda, s-a samatlo, dar bazi. În procesul dan, s-a dat med cu enda beuri adamiani, viknebit motzmebi, machoris, helisuple, bisaromat, gele, bisaina amde, romle, bisis, htebi, angansa, scenis, kamze, rogorz bralde, bulebi, minzda, gegma, hutiulis. Darbeuli da toaleb da trili adamianebi, ki samit li stauze, isev kucha și gadien, isev evropuli momavlistuis, isev oligarchis cina amdek. Oțiunis is muhtis, chakshobis prezident iseuli manevri bershedga. Oțiunis iculav oțiunis adrceba, hirse biseda tau mokoareo bizdatsuis dred, rusul ocupația stan sheukseva dat brzolis dred, tragedie bizdredats. Tavari aris istrom agar ganmeurde sars oțiunis, ars oțiunis, dar ars pat harita vintara. Anul dacă mohta și sarum să nu pe la tavis tavzi argamustis, manam de roar, ioar, avisho, este anul dacă te vodă. Și cam de una gaia, zros, polam rovesaris, zadia nu știu, la un jamer, o agar gan meurde, si ghiva, dar arbat mașini vi se bi. Betnieri au făcut, m-a copil rosat, mi-a spus, din nebara, ce-mi spui, ca nașii, ne va iseti, heli, super, va iseti, ne va iseti, marșul a betit, iar omezi, si ghiva, sarga, getevs. Dar au îndaucnat imistuis rom rusul oț nebaz dava na hot zala, da agar mi vihot clau toaleb dat hrili adamianebi da mokolului jurnalistebi. Risi eșiniat, dictaturisken midregil helisuplebebs gvela ze metad. Sa kartveloși tu kira me realuri diditsuleba mi uxavia kartvelers, ho, aiam masit. Rodesat masobrivi, mothomna da protesti, usamartlobis da danașa ulebrivi, aset cât procesebis mimar. Nișolumania, halkis raudinobats, ho, aba dați uroța carasia tasim. Ce ni ești niat, tațuli har, vera vizuer mugic seven, esi advilia, hovela, hovela, nebismeri, sahis, autocrate, asta, dictatura, hauhis raude nobis ești niat. Ce gaxos, otmocianic lebic, ce gaxos, vardebis revoluția, ca nu rodezat așcara, uko și urat scopa, rodezat uko, amisikit agarar se, bops, zvari, ho, magram, ehla cesari, princip și ehla cesari, ubrelo tehla internet, gadaglilia, gadaglilia. Sakartvelos mosahleoba, kartuli sazogadoba, adamianebi daghlilebi arian, ubrod amdeni imet gatsruebit, amdeni problemit, pandemia, ukrainuli omi, aes didi depresia khomlis momtsveli, es socialurat mishelovani faktorebia, kho, magram ekhla iseti gamotsvebis tsinashe vdgavart, rom ubralot upleba ar goqs ekhla daghlilobis. Esets ragatsas, rotsats kveqnis ghirsabas akhebas, ak me qovtis es kargi afikra, pra qovtis entebat adamianebs guli da khtebian, ra es esi arunda khtebodes. Sunt zustat estetic, eu am făcut la baie coro, de fapt, sa cartolom, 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 sa cartolom
რუსეთის შემადგენლობაში ვართ. მთავრობის მიზანი სწორედ ეს არის, რომ დათესოს ხალხში ეს ქაოსი უფრო მეტად დაგვაპირისპიროს ერთმანეთს და რაც ყველაზე მთავარია, რომ რუსეთს დაანახოს, რომ როგორ ექცევა, როგორ ჯის იმ ადამიანებს, ვინც მათ აპროტესტებს და ვინც არ მიყვება რუსეთის იდეოლოგიას. იქ სადაც 2008 წლის შემდეგ ყველაზე დიდი ანტისაოკუპაციო აქცია ჩატარდა, იქ სადაც ხელისუფლების მოკავშირე ძალადობრივმა ჯგუფებმა ევროკავშირის დროშა დახიეს, იქ სადაც დამოუკიდებლობისათვის 9 აპრილს სისხლი დაიღვარა. უნდა ვაჩვენოთ, რომ ჩვენი გზა დასავლეთისკენაა და არა რუსეთისკენ. როგორც ეს ხელისუფლებას უნდა, ხალხმა უნდა აჩვენოს ძალა ოლიგარქს და მას დაქვემდებარებულ ანტიქართულ ხელისუფლებას, რომელსაც სინამდვილეში სანქციებზე და რეზოლუციებზე მეტად ქართველი ხალხის ნების გამოხატვის ეშინია. სინამდვილეში არაფერი დასრულებულა, ყველაფერი ახლა იწყება და გზა თავისუფლებისაკენ, ღირსებისა და თავმოყვარეობის დაცვაზე გადის.